სურს სახლი, რომელსაც მთელი უბანი მოჰყვება. M კვადრატის ინოვაციური, თანამედროვე საცხოვრებელი უბანი. M კუბი საბურთალო საუკეთესო არჩევანია. მომხმარებლის კომფორტზე ორიენტირებული ექვსფაზიანი უბანი თბილისის ცენტრალურ ნაწილში, მარშალ გელოვანისა და ბაქრაძის ქუჩას შორის მოქცეულ 13 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე ვეფხი და მოყმის ძეგლიდან 900 მეტრში მდებარეობს. უბანი სწრაფად ფართოვდება და კმაყოფილი მაცხოვრებლების რაოდენობაც იზრდება. ამ ეტაპზე უკვე დასრულებულია 10 კორპუსის მშენებლობა. საერთო ჯამში საცხოვრებელი უბანი 8000 მაცხოვრებელზეა გათვლილი. მიმდინარე და უკვე დასრულებულ კორპუსებში ბინები აქტიურად იყიდება. დაინტერესებულ პირებს ბინის შეძენა როგორც მშენებარე, ასევე დასრულებულ კორპუსებში შეუძლიათ. აქ მაცხოვრებელი ადამიანები ნებისმიერი ტიპის მომსახურების მიღებას შეძლებენ უბნიდან გაუსვლელად, რადგან უბანი საცხოვრებელ ზონასთან ერთად საგანმანათლებლო, სპორტულ, გასართობ და სარეკრეაციო ინფრასტრუქტურასაც მოიცავს. M კუბის საბურთალოს განსაკუთრებულს ხდის ისიც, რომ ტერიტორიაზე განთავსდება ცენტრალური პარკი ველობილიკებით, სპორტული მოედნები, სარეკრეაციო და გასართობი სივრცეები, სკოლა და ბაღი, რესტორნები, კაფეები, მაღაზიები, დახურული საცურაო აუზი, ფიტნეს ცენტრი და სამუშაო სივრცეები. M კუბის საბურთალოს უბანში ცხოვრება ნიშნავს ნაკლებ გადაადგილებას ქალაქის სხვა უბნებში და დროის დაზოგვასაც, ვინაიდან ადგილზე ეტაპობრივად განთავსდება ყველა ის ობიექტი, რომელიც ყოველდღიურობაში გჭირდებათ. ეს იქნება აფთიაქები, სუპერმარკეტები თუ სხვადასხვა სავაჭრო სივრცე. ამისათვის M კვადრატმა იზრუნა და გარდა საცხოვრებელი ფართებისა, დაინტერესებულ პირებს სთავაზობს კომერციული ფართების შეძენას, რომელიც მყიდველს შავი კარკასის სახით ჩაბარდება. კომერციული ფართების შეძენა მეორე და მესამე ფაზებში, რომლებიც უკვე დასრულებულია, 15%-მდე ფასდაკლებითაა შესაძლებელი. ყველა ფართი შავი კარკასის მდგომარეობით ბარდება, რაც იმას ნიშნავს, რომ მომხმარებელს აქვს შესაძლებლობა თავად განსაზღვროს განლაგება, ხოლო ინტერიერის დიზაინი მოარგოს ბრენდის სტილსა და კომპანიის საჭიროებებს. საცხოვრებელ ფართებთან ერთად M კუბში კომერციული ფართებიც უკვე აქტიურად იყიდება და ქირავდება, ვინაიდან ამ უბანში ერთდროულად რამდენიმე ფაქტორი მუშაობს: მრავალფუნქციური ინფრასტრუქტურა და მსყიდველუნარიანი მაცხოვრებლების მზარდი რაოდენობა, რომლებიც ახალ უბანში სხვადასხვა პროდუქციაზე მოთხოვნას ქმნიან. შესაბამისად, M კუბში კომერციული ფართის შეძენა მომგებიანი გადაწყვეტილებაა, რაც ერთი მხრივ ინვესტიციას და მის საუკეთესო ფასად გაქირავებას ნიშნავს, ხოლო მეორე მხრივ საკუთარი ბიზნესის წამოწყებას, ან უკვე არსებულის მომგებიანად წარმართვას.